ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები არჩევნების მშვიდობიანად ჩატარებას საკუთარ თავსახურებად მიიჩნევენ. უმრავლესობა კი მათ დემაგოგიას ჩადანაშაულებს. უმცირესობაში აცხადებენ, რომ მათი ბრძოლა აუცილებლად გამარჯვებით დასრულდება. სწორედ საპრეზიდენტო არჩევნების შეფასებით გაიხსნა პარლამენტის დღევანდელი პლენარული სხდომა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ათეულობით ათასი მომხრის დაკითხვების ფონზე შევხვდით ჩვენ არჩევნებს. ხელისუფლება არც აგრესიას და ფიზიკურ ძალადობას მორიდებია ჩვენს წინააღმდეგ. საქართველოს ღირსეულმა მოქალაქეებმა მიიღეს გადაწყვეტილება და მათ გაუგზავნეს გზავნილი ბიზინა ივანიშვილს, რომ მისი მიზანი გაანადგუროს ნაციონალური მოძრაობა და არჩევა ისეთივე ოცნებად, როგორც მისი აუსრულებელი 76 დაპირება. სადავართ გავაგზავნოთ ბრძოლა ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლისკენ. ის ბრძოლა, რომელიც აუცილებლად დამთავრდება გამარჯვებით და გეშინოდეთ ამით. ქალბატონი ორა შიში დამთავრდა უკვე თქვენი ხელისუფლებიდან წასვლისთანავე და შიში რო დამთავრდა ეს იგრძნო საქართველოსი ყველამ და მათ შორის სამეგრელომაც, სადაც დათარეშობდა თქვენი პოლიტიკური ძალა და ისეთ საშინელებებს ჩადიოდა, რომ კიდევ დიდი ხანი დაჭირდება იმ კუთხეს, რომ მოიშუშოს ის ჭრილობები, რაც მართლაც მიაყენეთ თქვენ 9 წლიანი მართლობის შედეგად და სწორედ ამ არჩევნებმა აჩვენა, რომ სამეგრელოს ყველა რაიონში და ქალაქში იყო მოგებული ეს არჩევნები და ეს გამარჯვება იყო ნათელი მაგალითი იმისა, რომ ის ძალადობრივი და სასტიკი პოლიტიკა, რომელიც განსაკუთრებით იწვნია სამეგრელოს მოსახლეობამ ბოლო წლების განმავლობაში, წარსულს ჩაბარდა.